ბატონ დავითს დიდი პარტიული მშენებლობისა და საქმიანობის გამოცდილება აქვს თავის პოლიტიკურ კარიერაში საღამშვიდობისა. თუმცა ლელო ახალი ორგანიზაციაა და მას ვთქვათ ორმაგი გამოწვევა უდგას ამარჩევნებისთვის, ერთი მხრივ პოლიტიკური პარტიის ინფრასტრუქტურის დაფუძნებისთვის უნდა იღვაწოს ძალიან აქტიურად და თან არჩევნებისთვის მოემზადოს. როგორ სიტუაცია გვაქვს ამ მხრივ და რა სიტყოდით იმ ასე დავარქვათ მაინც ოპოზიციურ ფლანგზე არც თუ სასიამოვნო გადაძახილებზე რომლის მომსრენიც ბოლო ორი დღის განმავლობაში ჩვენ ვართ. კიდევ ერთხელ მოგესალმები. კი, ასეა გიორგი, მრავალპარტიულობა საქართველოსში შეიძლება რაც შეიძლება ბევრ პარტიულობა და გაგებული. ეს რა თქმა უნდა არის ახალგაზრდა დემოკრატიებისთვის დამახასიათებელი, სანამ დამკვიდრდება და დაღვინდება ასე ვთქვათ ჩვენი პოლიტიკური სისტემა, ამას შეიძლება სამართლიანი არჩევნები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. პროპორციულისკენ გადადგმული ნაბიჯი ამას დაეხმარება. რა შეეხება ლელოს, მე ყველას მინდა შევახსენოთ, რომ ლელო შეიქმნა გაერთიანებების გზით, არა დაყოფის გზით. ლელო არის არა რაღაცა ყოფილის ნაწილი, არამედ ლელოში თავი მოიყარა თავად მოძრაობა ლელოსში გაერთიანებულმა ხალხმა, ახალი მემარჯვენეების პარტიიდან, შენების მოძრაობიდან, ეროვნული ფორუმიდან, სხვა ჯგუფებიდან ხალხმა. და ეს არის ხედვა, რომ დიახ ჩვენ გვჭირდება ბევრი პარტია, მაგრამ თითოეული პარტია უნდა იყოს შემძლე, რომ საქართველოს უკეთ მართოს. სხვა შემთხვევაში ამის ამბიციას და ამის შესაძლებლობას უნდა ასხივებდეს. მე ვისურვებ, რომ საქართველოში ბევრი ასეთი პარტია იყოს, რომელიც ქვეყნის მართვის შემძლეა და არა რომელიმე ერთი კონკრეტული პრობლემის მომგვარებელი ან რომელიმე ლოკალური ამოცანის გადამწყვეტი. ამისთვის საჭიროა ძალიან სერიოზული შრომა და მუშაობა და მე ყველა პარტიას ვუსურვებ წარმატებას უკვე შექმნისას და პროცესში მყოფსას. თქვენ თქვით, რომ რამდენიმე ძლიერი და თავისი ისტორიის მქონე პოლიტიკური პარტიისა და ადამიანების ნაჯერია, კარგი გაგებით, ეს პოლიტიკური ორგანიზაცია. მაშინ რამდენად არის ეს პოლიტიკური ორგანიზაცია ახალი განაცხადი და შეთავაზება? აი, სწორედ ამაშია საქმე. რა ჭარბობს, ძველი თუ ახალი? და ლელოში არავინ არა იმ ჭკუაზე და არც არ ამგონია ვინმე ფიქრობდეს იმაზე, რომ ესე იგი ძველი თაობები კიდევ ერთხელ უნდა ჩავრეცხოთ, ასე ვთქვათ, მოვიცილოთ და ასე წავალთ წინ. სხვა რამეშია საქმე. ლელოში ვითარება არის შემდეგი. მე კონკრეტულად ასაკით შესაძლოა არც თუ ძალიან მოხუცი პოლიტიკისთვის, მაგრამ ქართული რეალობისთვის ჭარმაგი, ასე ვთქვათ. ოდი ასე ვთქვათ, კი ბატონო, და ახლობით იმ ასაკის პოლიტიკურად, რაც ახალი საქართველოა. მე ვდგავარ ახლა არა ვინმეს წინ და მეხმარებიან ისინი, არამედ მე ვდგავარ ვიღაცების გვერდში ან ცოტა უკანაც. მე ვეხმარები მაგალითად ანა ნაცვლისშვილს, რომელიც ქუთაისშია გადაბარგებული პარტიულ შენებლობაზე და ეჭიმაქ, რომ ანა იქნება ალბათ მაჟორიტარი. ეს ნახოთ, ეს ნახოთ შერ მაჟორიტარებაზე. თქვენი პარტიის ლიდერს მოუსმენ და მან თქვა, რომ 30-ვე საარჩევნო ოლქში ლელოს თავისი მაჟორიტარობის კანდიდატი იყო. ჩვენ 30-ვე ოლქში ვამზადებთ სერიოზულ კანდიდატებს. თუმცა კონკრეტულად ვინ იქნება, ეს ჯერ არ ვიცით, მაგრამ კანდიდატობამდე მისვლა სჭირდება ჯერ, ესე იგი ძალიან ბევრი მოგვარება, სწორედ პარტიული მშენებლობა ახსენეთ. აი, ანა ნაცვლიშვილი ქუთაისში აშენებს ლელოს, მას რა ქვია, გრიგოლ გეგელია რუსთავშია გადაბარგებული, სოსო ვახტანგაშვილი გორში, კახაკოჟორიძე ხაშურში, გიორგი კანაშვილი მასში საგარეჯოში და გურჯაანში და ასე შემდეგ, სოფო შამანიდი მარნეულში და გარდაბანში, ირაკლი კუპრაძე მასში ბათუმში, გიგლა მიქაუტაძე წყალტუბო სამტრედიაში და ესე ყველგან ლელო ვაშენებთ პარტიულ სისტემას და სტრუქტურებს, რომელიც რა თქმა უნდა არჩევნებში იქნება გადამწყვეტი. ემზადებით ასევე მაჟორიტარული არჩევნებისთვისაც. მაჟორიტარულსაც ემზადებით. თქვა ჩემე მინდა რომ მოისმინოთ ერთი წამით. თქვენი პოლიტიკური გამოცდილებიდან გამომდინარეც აქინა რო შევაფასო და გარკვეული რჩევებით თუ შეიძლება რომ მივცეთ თქვენს კოლეგებს ოპოზიციურ ფრთაზე. აი, ლელო მოახერხა ის, რომ ერთი მხრივ ღებულობდა აქტიურ მონაწილეობას ოპოზიციურ შეთანხმებაში, რომლის მთავარი ამოცანაც იყო პროპორციული არჩევნების მიღწევა და გარკვეული კოორდინაცია მხრივ, ამან თავისი უაღრესად პოზიტიური შედეგი გამოიგო ქართული პოლიტიკისთვის, მთლიანობაში და მოსახლეობისთვისაც დარწმუნებული ვარ. ამავე დროს თქვენ მოახერხეთ იმ ტიპის კონსულტაციების წარმოება სხვა პოლიტიკურ ოპოზიციურ ორგანიზაციებთან, რომ კონფლიქტი თქვენსა და მათ შორის მაჟორიტარულ ოლქებში თქვენ კანდიდატურების დაყენებასთან დაკავშირებით კონფლიქტს არ გამოუწვევია კონფლიქტი, ხო? ანუ და ისინიც გაგებით მოეკიდნენ პირიქით ეს ოპოზიციური საერთო პოლიტიკური ტაქტიკის ნაწილადად მიიჩნევა გარკვეულწილად და ასე შემდეგ. რატომ მოხდა, რომ მსგავსი რამ რამეს ვერ ხედა ჩვენ იგივე ბატონი ელისაშვილის და დანარჩენი და ოპოზიციურ სპექტრის დამოკიდებულებაში. რამდენად სწორად მიგაჩნიათ ასეთი ენით უბრალოდ ერთმანეთთან საერთოდ საუბარი და რას ურჩევდით კოლეგებს, თუ კი შეიძლება, რომ ეს რჩევები თქვენი მხრიდან მათ? ალბათ, გიორგი, ამეთანხმებით, რომ ახლა პირდაპირ ეთერში მე
ჩევებს, ჩემს კოლეგებს ვერ ვაკადრებ და არ ვაკადრებ. მე შემიძლია ვისაუბრო იმაზე, რა გჯერა ჩვენ ლელოში, რამჯერა მე პირადად ამ ტიპის ურთიერთობებში. ზოგადად ერთ, ესე ვთქვათ, ექსკლუზივს გაგიმხელთ, ესე იგი, რადგან საქმე შეეხო ამ თემას. ლელო შეიძლება ერთ-ერთი სერიოზული ინიციატივა ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაში და პოლიტიკურ სისტემაში ურთიერთობის ეთიკის ნორმების დამკვიდრების თაობაზე. ჩვენ არ გვექნება არანაირი შეთავაზება, რომ მოდი ერთად რამეს ხელი მოვაწეროთ. ჩვენ უბრალოდ გამოვაქვეყნებთ იმ წესებს და იმ პრინციპებს და იმ სტანდარტებს, რის დაცვასაც ვცდილობდით შექმნიდან დღემდე და რის ერთგულიც ვიქნებით თვალ და ზეგ და გვინდა, რომ ყველამ გამოსაჯოს თქვენს და ამორჩეველმას და კოლეგამას და მტერმას და მოყვარემაც ვართო არ ამ სტანდარტების დამცველი. რავს გულისხმობ აქ. მიუხედავად იმისა, რომ ლელო შექმნის დღიდან აცხადებდა და დღესაც აცხადებს, რომ ჩვენ ვართ ახალი პოლიტიკური დამოუკიდებელი ძალა და არჩევნებზე დამოუკიდებლად მივდივართ ჩვენი ძალიან კაფიო დღის წესრიგით, ამის მიუხედავად ჩვენ ყველა ოპოზიციურ ძალასთან ამ წუთის მდგომარეობით მოახერხეთ და შევინარჩუნეთ ნორმალური სათანამშრომლო ურთიერთობა და აქა მარტივი წამალი. სიტყვის ფასს უნდა გაურთხილდეს ადამიანი და სიტყვა უნდა თქვა და ის უნდა შეასრულო. ის ხალხი, ვინც თვლის გარშემო, რომ პოლიტიკა ბინძური საქმეა, ის ეს შექმნილია ასეთი სტერეოტიპი, ნუ ზოგიერთი არცთუმთლად სუფთა პოლიტიკოსის გამო და მხრიდან და საქართველოში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე. ლელოს გვაქვს ამოცანა, რომ სხვებთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენ მარტო ამას ვერ შევძლებთ, მაგრამ ჩვენი წვლილი შევიტანოთ საერთოდ პოლიტიკური ცხოვრების წესის შეცვლაში, რომ პოლიტიკური დებატები მიდიოდეს საქმეზე და არა ერთმანეთზე. გუშინ შენ მეს რომ მითხარი და შენ კიდე რომ გუშინ წინ ეს ჩაიდინე და შენ რომ ასეთი ხარ და შენ ეს, ეს მოსახლეობას თუ აინტერესებს, უკეთეს ფილმებს ჩართავს, გასართობს სანახაობას და იქ გაერთობა. პოლიტიკოსისგან უნდა მოისმინოს, როგორ იქნები შენ უკეთ შემძლე, მოაგვარო პრობლემები. ამიტომ მე ყველას ვუსურვებ, ყველას მივმართავ, რომ როგორმე არჩევნები ვაქციოთ კონკურენციად და აზრთა ჭიდილად და ნაკლები იყოს ის ურთიერთ თავდასხმები, ბრალდებები და შეურაცხყოფები და ასე ვთქვათ, განკიქებანი, თან განსაკუთრებით მძიმეა ხოლმე ამის მოსმენა და დანახვა იმ ადამიანების ხელთან, რომელიც გუშინ უკაცო ერთად ვისხნენ თითქოს, აი მართლა პირდაპირი გაგებით გუშინ. დღეს ასეთი რამ ხდება. Ну რავი, ну იტყვის რომ პოლიტიკურ ცხოვრებაში და ნებისმიერ სხვა ურთიერთობაში ყველაფერი ისეა განსაზღვრული, რომ კრიზისული სიტუაციები არ ექნება. მეც მქონდა კრიზისული ვითარება პოლიტიკაში. მომიწია დატოვება პოლიტიკური გუნდის, ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადამიანების, მაგრამ ძალიან სერიოზული შინაგანი რაღაცა ძალების მობილიზების ფასად მივახცია იმას, რომ ერთი აუგი სიტყვა არ დამცდენია ადამიანებზე, ვისთანაც წლები მაკავშირებდა ერთად ყოფნის. ასე რომ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი სენი, რომელიც აღარ გვაძლევს მერე საშუალებას, რომ საქმეზე ვილაპარაკოთ, საქმეზე ვითანამშრომლოთ, ეს უნდა დასრულდეს. და ბოლო კითხვა მია დაგისვათ, იყო საუბრები ბატონ მარგველაშვილთან თქვენი პოზიციების დაახლოებას, რაღაც გარკვეული მოლოდინები შეიქმნა იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლებოდა ეს თქვენი პოლიტიკური გაერთიანებასთან თანამშრომლობაში გვეხილა რაიმე. არის ამხრივ რაიმე სერიოზულ ხელმოსაყიდი რეალური მონაცემები, თუ ეს მხოლოდ ჭორებია ჯერ? მოდი ასე ვთქვათ, თანამშრომლობა თუ ჩავთვლით ასთა ხშირ სისტემურ ურთიერთგაცვლას და გუნდში ვთვლით პარტიულ სიაში მას მისარმოდგენას. ხო, აი ახლა მოდი გავამიჯნოთ ეს ამბები. თუ თანამშრომლობაზე ვსაუბრობთ, არჩევნებში ერთად მივდივართ თუ არა, ეს ასე არ აინტერესებს. ეს ასე არ არის. ეს ასე არ არის. ვართ თუ არა ინტენსიურ და სისტემატურ და სისტემურ ასთა ურთიერთგაცვლაში და ვფიქრობთ და ვაანალიზებთ თუ არა საკითხებს ერთად საქართველოს მომავალზე, მათ შორის პოლიტიკურ ვითარებაზე, პოლიტიკურ სპექტრზე, პოლიტიკური სპექტრის შიგნით მიმდინარე მოვლენებზე, შესაძლო პარტნიორებზე, შესაძლო მოვლენათა განვითარებაზე, ანუ ყველაფერ იმაზე, რითიც დაკავებულია პოლიტიკური გუნდი ხოლმე, ამ ნაწილში, ინტელექტუალური შრომის ნაწილში ვართ თანამშრომლები. რაც შეეხება პარტიული საარჩევნო შრომის ნაწილში, არ ვართ თანამშრომლები. ვიცით, რომ არჩევნებამდე არის დარჩენილი გარკვეული ვადა და ვიცით, რომ რაღაცებს თავისი ადგილი და დრო აქვს ხოლმე. მე ამ წუთის მდგომარეობით არაფერს არ გამორიცხავ ჩვენს ურთიერთობაში, მაგრამ აბსოლუტურად ღიად და გულწრფელად პასუხობთ ამ კითხვაზე და აქედან გამომდინარე ვარ დარწმუნებული, რომ გიორგი მარგველაშვილთან ურთიერთობაში ხვალდაზე როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები, ვიქნებით ორივე მართალი, იმიტომ რომ
იმას ვამბობთ, რაც არის. გასაგები. ასე კონსულტაციები რაღაც ფორმით მიმდინარეობს. მე ამას ცოტა მეც ვეტყოდი, ვიდრე კონსულტაციები. არის ერთობლივი განსჯა ხვალინდელი დღის თაობაზე, მაგრამ ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტი არჩევნებში საერთოდ მონაწილეობას მიიღებს თუ არა და საპარლამენტო არჩევნები და საპარლამენტო ტრიბუნა მისთვის საინტერესო შესაფერისი ჩაითვლება თუ არა მისი გადმოსახედიდან, ესეც თავისთავად საკითხია. ამიტომ გიორგი მარველაშვილი, როგორც ყოფილი პრეზიდენტი და ეს სტატუსი მას ერთმანეთთან საცოცხლოს ექნება ბოლომდე, ეს რაღაცას ნიშნავს და აქედან გამომდინარე ის პარტიის წევრი ყველას მინდა შევახსენო, არ ყოფილა არასდროს, არც ოცნების წევრი ყოფილა, არც მანამდე ყოფილა რომელიმე პარტიაში. ოცნების მხარდაჭერი გახდა პრეზიდენტი. კი, კი, მე თქვენ რადგან პარტიის წევრობა მითხარით და პარტიული გაპარტიულება. ეს საარჩევნო სიაში მისა რომ ადგილობას გულისხმობდი რაღაცა ფორმით ერთობლივ წარდგენას ამომრჩეული წინაშე. როგორც ხედავ ჯერ ამაზე ჩვენ გვაქვს სერიოზული თანხმედა იმაში თუ რა ჭირდება ქვეყანას, როგორი პოლიტიკური ძალა ჭირდება და როგორი თანამშრომლობა შეფერს. უფრო კონკრეტული პასუხები იყოს მაგრამ. კი, რა თქმა უნდა, დროასაც. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით.